ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მცირდება იმ ადამიანთა რიცხვი, რომელთაც კითხვისთვის დრო რჩებათ. ახალგაზრდების უმრავლესობა თავისუფალ დროს ტელეფონსა და სოციალურ ქსელებში ატარებს. თუმცა დღეს მარტივი შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხვისას გამოიკვეთა, რომ გურჯაანში მოზარდები წიგნებს აქტიურად კითხულობენ. გადამწვარი ხიდები უნდა დავიწყო ახლა. ბოლოს რა წიგნი წაიგე? ეს წიგნი უკვე დავიწყე, რაც ახლა გითხარი. გადამწვარი ხიდები რამდენიმე გვერდი მაქვს წაკითხული 30-მდე და ძალიან საინტერესოა. დაგაფიქრებს ცხოვრებაზე, როგორ შეიძლება ყველაფრიდან გახდე არაფერი. ბოლოს რა წიგნი წაიკითხე? ილიადა. მოგეწონა. კი, რა თქმა უნდა. რა დროს უთმობ წიგნის კითხვას? Ну, ეხლა რახან აბიტურიენტი ვარ, დიდხანს ვეღარ უთმობ, მაგრამ ვცდილობ რა. კითხულობ თავისუფალ დროს. რა წიგნებს? სახარება სამჯავად. ზოგადად? ზოგადად დეტექტიურს. ანუ რა ვკითხულობ ფარუკი მურაკამის ნორვეგიულ ტყეს. დაახლოებით რა დროს უთმობ წიგნის კითხვას? გაჩნია რამდენი დრო მაქვს თავისუფალი, მაგის მიხედვით განაწილებ, ალბათ სადღაც 1 საათი ან ცოტა მეტი. გურამდო ჩანშვის წიგნებს კითხულობ. აბიტურიენტი ვარ და ჯერ პროგრამას მივყვები. და ზოგადად შექსპირი მიყვარს, რომანებს კითხულობ ძირითადად. კლასიკაც მინდა ხოლმე, მაგრამ ძირითადად რომანებს. ბოლოს დავიკითხე ფრანც კაფკას მეტამორფოზა. და ჟანრი დეტექტივი, ალბათ ასე გითხრათ. მე ვარ დაკავებული, ანუ სკოლის წიგნი მიყვარს ისტორიის და რავი, თითქმის მაგით ვარ დაკავებული და მაგას ვკითხულობ ხოლმე რა. იზიდავს ძალიან ძველი მოვლენები რა ხდებოდა და რავი, საქართველოს ისტორია, სამშობლოს ისტორია უნდა გიყვარდეს. მე ინგლისური ფილიკი მიყვარს, გრაფი მონტეკრისტო, ჯეინი არის. გმირთავარამი ლევან სანიკიძის და ახალგაზრდებს ურჩევ, რომ წაიკითხონ ეს ისტორიული სახის წიგნები, რომ არიციან ჩვენი საქართველოს ისტორია და ურჩევ, რომ ასეთი წიგნები წაიკითხონ.